მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ყოველდღიური ინფორმაციები, პროგნოზები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მოსალოდნე სიტუაციაში უკვე გაცოდინებათ, როგორ უნდა მოიქცეთ და არ გაგიგვირდებათ. დღეს მინდა შემოგთავაზოთ სამშაბათი დღის პროგნოზი. პრემიერა შედგება ხვალ სამშაბათს დილის 9 საათზე, თბილისის დროით დილის 9 საათზე. ესე იგი, ჩვენ ახლა რას ვაკეთებთ? თქვენ წინაშია ლენორმანი და რამდენიმე წუთში გეცოდინებათ სამშაბათი დღის პროგნოზი. ორ ვარიანტად, ორი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი. პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს აბა ლენორმანი სამშაბათ დღეს თქვენს პირად ურთიერთობას? ეს დიალოგი იქნება თუ რა იქნება? აბა ვნახოთ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. სამშაბათ დღეს როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს? აბა ვნახოთ ზოგადად როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აი ამ პირველი ინფორმაციით თქვენ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ჩემი ნათქვამი. დანარჩენი ინფორმაცია მისი იქნება. ესე იგი, როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის, აი პირად საკითხებს, პირად ურთიერთობას? აბა ვნახოთ. ტუზის კვერთხები ამოვიდა, დიდი სურვილი ერთად ყოფნის და ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც წინა პერიოდი, ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. აბა შემდეგ ნახოთ. ძალიან საინტერესოა, ნახეთ. ოჯახის შექმნა ვახსენე და მართლაც მეორე არგანი, ოჯახის შექმნის არგანი ამოვიდა. ხედავთ? პირველი ვარიანტისთვის სამშაბათ დღეს რაღაცა გადამწყვეტია, გადამწყვეტი დღეა სამშაბათი დღე. რაღაცას გაიგებთ, რაღაცა კარგი ინფორმაციას გაიგებთ. და რაც აქამდე ალბათ არ იცოდით, მაგრამ უფრო იცით რა არის? აბა ნახოთ, იცოდით თუ არა. მოდით ცოტა წარსულზე გავშალოთ, ცოტა წარსულისთვის ამოვიღოთ. აბა ნახოთ. ცოტა ხნის წინ, აი მაგათ ერთი თვის წინ როგორ ხედავდა თქვენს ურთიერთობას? ერთი თვის წინ. ერთი თვის წინ არ იყავით დარწმუნებული, რომ ეს პიროვნება იქნებოდა თქვენი, რომ თქვენ საბედო. არ მოიაზრებოდა ეს ურთიერთობა სერიოზულად. თქვენ აქ ამოხვედით როგორც კვერთხების დედოფალი. არ უყურებდით ამ ურთიერთობას ისე სერიოზულად. დაბავ ნახოთ შემდეგ რა მოხდა. შემდეგ რა მოხდა? დღის გზაზე რაღაცა გადაწყდა. დღის გზაზე. და ხოლო დღეს კი არა და სამშაბათ, სამშაბათის მოცემულობით არის ასეთი ინფორმაცია უკვე. ოჯახის შექმნაზეა საუბარი და თქვენ ერთად ჩანხართ. აი ნახეთ. აბა მოდით, პერსპექტივა, გაინტერესებთ პერსპექტივა, ძალიან ისე მოკლედ. აი რამდენად ასრულდება აი ეს ინფორმაცია, მოდით ვნახოთ აბა. კაროლის კვერთხები. კაროლის კვერთხი ამოვიდა და სიტუაცია ცოტა შეფერხება ხდება, რაღაცა შეფერხება. აი ამ კარგ რაღაცა სითქბოებას და აი ამ რაღაც დარწმუნებული რო ხართ, რომ ოჯახი შეიქმნება და ერთად რომ იქნებით, რაღაცა ართულებს, რაღაცა სიტუაცია შეიქმნება ისეთი მამაკაცის მხრიდან. მამაკაცის მხრიდან. ვნახოთ აბა. განეიტრალება თუ ჩანს აი ამ სიტუაციის. კი ბატონო, კი. აი ნახეთ თქვენი ოცნება, რომელიც ხორციცხავს, ასე ვთქვათ, და სრულდება თქვენი ოცნება ისე, როგორც თქვენ გინდათ. და ამოვიდა ნახეთ 10-იანის, ძალიან ისე შიშით ამოვიღე, სხვადასხვა შიშით ამოვიღე, რომ ჩავიფიქრე ნეტა არ იყოს მეთქი უარყოფითი არკანი, იმიტომ რომ აქ მართლა ისეთი ინფორმაცია წამოვიდა. ცოტა აი ეს
აი ეს რაღაცა დამაბრკოლებელი სიტუაცია, სიტუაცია, რომელიც აბრკოლებს აი ამას. მაგრამ სერიოზული არაფერი. აი ნახეთ საბოლოოდ ჩანს მაინც თქვენი სურვილების ასრულება ამ პიროვნებასთან და 10-იანის მონეტები ოჯახის შექმნა. აი ოჯახის შექმნა. სამშაბათი დღე, მოკლედ პირველი ვარიანტისთვის კონკრეტული ადამიანებისთვის მოიაზრება პირადი ურთიერთობა, როგორც წინა პერიოდი, დაოჯახების წინა პერიოდი. რაღაც აი ასე დაინახა ლენორმანმა პირველი ვარიანტი. და ნუ თქვენ თვითონ მივხვდებით ახლა ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის ისევ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, ახალი საქმიანობა, ნახოთაბა. როგორ განვითარდება მოვლენები, როგორ იქნება ფინანსები თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, აბა ვნახოთ. თქვენს თვალწინ ვიბარგანებს. აი ნახეთ. ეს არის ცხრიანის თასები. ცხრიანის თასი ეს არის გამარჯვების ტოლფასი და რაღაცა ჩქარობს, რაღაცა ინფორმაცია. ჩქარობს კარგი ინფორმაცია. ეს არის დაკავშირებული ეს ინფორმაცია რაღაც სახელმწიფო სტრუქტურასთან, რაღაც ახალ საქმესთან, ახალი საქმის დაწყებასთან, რაღაცა თითქოს კრეატიული იდეა შეიძლება იყოს. მოკლედ რაღაცა განახლება, რაღაც აი ცვლილებები ხდება, კარგი ცვლილებები, იცით? კარგი ცვლილებების პერიოდია. თქვენი კმაყოფილება ჩანს ფინანსებიდან. სამშაბათ დღეს პირველი ვარიანტი. ნახეთ. ამოვიდა მზე, ყველაზე მაღალი არკანი, ტუზის მონეტები პირდაპირ ამ კარიერაზე და ფინანსებზე რო საუბრობდით, ამოვიდა ტუზის მონეტები, მონეტა. ეს არის პირდაპირ გამარჯვება. თქვენ სწორგზას ადგახართ, ძალიან სწორად მოქმედებთ თქვენს კარიერაში. თქვენი ფინანსების მიმართულებით და რაღაცა ჩქარობს თქვენგან, წარმატება მოდის, აი ძალიან ჩქარი ტემპით. ეს რაც შეეხება სამშაბათი დღის პროგნოზი პირველი ვარიანტისთვის, ვისაუბრეთ ფინანსებზე. შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ აბა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ, როგორ გამოიყურება პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობა სამშაბათი დღის გადასახედიდან. აბა ვნახოთ, რა ხდება აქ. ნერვიულობა განცდები. თქვენ რასაც აღწევთ, შემოკარგო, განცდებით აღწევთ, რაღაცა ძალისხმევით აღწევთ. ეს არის რვიანის კვერთხები, რაღაც მიღწეული და რაღაც გაჩერებული საქმე რაღაცა აბრკოლებს. ეს გამოვიდა სხვადასხვა პირად ურთიერთობაში პირველი ვარიანტისთვის. აი ეს, აი ეს დამაბრკოლებელი სიტუაცია და პირველ ვარიანტში ამოვიდა მეფის ხმლების მეფე. დიახ, ხმლების მეფე ამოვიდა, სიტუაცია, არასასურველი სიტუაცია პირად ურთიერთობაში. აი სწორედ აი ეს ამოვიდა აქაც, ნახეთ. თქვენი ემოციები ამასთან დაკავშირებით, ნერვიულობა, ცრემლი. რაღაცა გაქვთ გადასალახი, რაღაცას გადალახავთ თქვენ. აი აქ ჩანს გორა და თქვენ ამას გადალახავთ. ერთ მხარეს არის სიცივე, მეორე მხარეს არის ბარი და ეს არის ინფორმაცია იმისი, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოიდარებს. აი რაღაცა პრობლემა არის, რაღაცა უნდა გადალახოთ. ბარიერია ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი ნახეთ. ჯანმრთელობის საკითხი, ყველაფერს კარგად გადალახავთ, შემოკარგო, აქ ამოვიდა თქვენი საბედო. აი ნახეთ, მონეტების მეფე, შესანიშნავი მეუღლე გეყოლებათ, შემოკარგო, შესანიშნავი. და ამავე დროს ფინანსებიც. სავარაუდოდ მამაკაცი არის შეძლებული, საქმიანი, ჭკვიანი,
შემდგარი პიროვნება. შეგიძლიათ დაეყრდნოთ მას, ანუ გაუზიაროთ თქვენი აზრები, შეეკითხოთ, დაეკითხოთ და მისი აზრები გამოგადგებათ თქვენ. ეს იქნება არა მარტო ესე იგი ოჯახის მეუღლე, არა მარტო თქვენი მეუღლე, არამედ მეგობარიც, სულიერი მეგობარი. ძალიან კარგია. ეს არგანი ასეთ მამაკაცად მოიაზრება, ასეთ ინფორმაცია ეს არგანი. ეს არის მონეტების მეფე. შემდეგ სამშაბათი დღის სიტუაცია, ჩანაფიქრი თქვენი, აბა ვნახოთ, თქვენი ჩანაფიქრი სამშაბათ დღეს. რამდენად განხორციელდება პერსპექტივა? პერსპექტივა. 10-იანის მონეტები. 10-იანის მონეტები, ისევ ოჯახზე საუბარი. გამარჯვება. რაღაც სიტუაციაში გამარჯვება. ოჯახზე საუბარი. ან შეიძლება რაღაც უძრავი ქონების ყიდვაზედაც იყოს საუბარი. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში აი ამ სიტუაციით. შვიდიანის თასები. შვიდიანის თასი მთავრდება თქვენი ოცნება. აი მთავრდება თქვენი ოცნება და რეალობა. რეალობა აბა რა არის რეალობა? თქვენი რეალობა კი ვიცით უკვე რას არის რეალობა. რეალობა. ძალიან ისე კარგად სუფთავდება თქვენი გარემო, თქვენი ცხოვრება და თქვენი რეალობა. არის 6-იანის მონეტები. ეს არის სიუხვის, სიმდიდრის და წარმატების არკანი. გაწონა სწორებულობის. ჰარმონიზაციას ნახულობთ თქვენ. აი ნახეთ და ამოვიდა კიდევაც ისე ამოვიღე, რომ თან ჩამეხედა კიდევაც, ჩავხედე, მაგრამ უკვე ამოღებული მქონა, ისე რომ შეგნებულად არ ამომიღია ნამდვილად. უძრავი ქონება, ოჯახთან, ფუძეზე საუბარი. აი ნახეთ. მეფის თასები, შეყვარებული მამაკაცი, რომანტიკული ურთიერთობა. დაკავშირებულია ოჯახის შექმნასთან. თავიდან ბოლომდე პირველი ვარიანტი არის ასეთი. ოჯახი, რომანტიკული შეხვედრა, ბედი, ქმარი და ასე შემდეგ. მეორე ვარიანტი ნახოთ აბა, მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს? ლენორმანს თქვენთვის სამშაბათი დღისთვის. სამშაბათი დღისთვის ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს მეორე ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. რაღაცა მთავრდება, ჩემო კარგო, ან თქვენ ამთავრებთ. ხო, ურთიერთობას ამთავრებთ თქვენ ვიღაცასთან. აი ნახეთ, სიტუაცია შეიქმნა რაღაც თქვენ შორის ძალიან არასასურველი, რომ სხვა გზა არ აქვთ, უნდა დაამთავროთ. აი ნახეთ. შეგიძლიათ დაგუგლოთ ეს არკანები, აქ არის მონეტების პაჟი და ხმლების მეფე. სიტუაცია შეიქმნა თქვენ შორის ისეთი, რომ უკვე აღარ შეიძლება ერთად ყოფნა. სამშაბათი დღის გადასახედიდან მეორე ვარიანტის პირადი ურთიერთობა ასე დაინახა ლენორმანმა. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ძალიან ხშირად ისე ხდება ხოლმე ადამიანს, როცა არ უმართლებს რომანტიკულ ურთიერთობაში, მას უმართლებს სამაგეროდ ფინანსებში, კარიერაში, ბიზნესში, გადასარევად. აბა ვნახოთ თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს ლენორმანი. როგორ ხედავს? აი ხო გითხარით. ამოვიდა 10-იანის მონეტები. უძრავი ქონების ყიდვა. ან იცით რა არის? რაღაც ფინანსებზე საუბარი, ინფორმაცია, რომელსაც ელოდებით ფინანსებთან დაკავშირებით. შეიძლება სესხის აღების ამბავი იყოს. შეიძლება რაღაცა საბანკო ოპერაციების გაკეთების ამბავი იყოს. ან შეიძლება დიდი ფულის შოვნის რაღაცა სიტუაცია გაიჭრას თქვენ ცხოვრებაში. სამშაბათ დღეს ესე დაინახა ლენორმანმა. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. ნახეთ. პაჟის გულები, პაჟის თასი. პაჟის თასი ძალიან დიდ ადიცია მომნებას მოგვრით აი ეს ინფორმაცია. ჩვენ საუბრობთ კარიერაზე, ბიზნესის საქმიანობაზე, აი ეს ინფორმაცია ძალიან დიდ სიხარულს მოგვრით თქვენ.
და კმაყოფილებას. ეს არის მატერიალური ინტერესები. 2 პლუს 4 ეს არის 6. 6 არის მიწიერი მატერიალური ინტერესების დაკმაყოფილება. შემდეგ. აქ ჩანს ცხრიანი. ეს არის ქალბატონი, ქალბატონი ხმლების დედოფალი, ხმლების დედოფალი, რომელიც რაღაცნაირად კლიმატს ცვლის თქვენ ცხოვრებაში ცუდად. ცუდად, კარგად კი არა, ცუდად. მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენკენ არის სამყარო შემოკარგო და ნუგეშინიათ. გაირკვევა ეს სიტუაცია და თქვენ გაარკვევთ ამას ყველაფერს. აბა ნახოთ, როგორ გაირკვევა პერსპექტივა. ესე იგი, კარიერაზე ვსაუბრობთ, ხო? კარიერაზე ვსაუბრობთ, როგორ გაარკვევთ. აი ნახეთ. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს სამსახურეობრივი რომანი. და ეს მესამე პიროვნება, ეს ქალბატონი უშლის ხელს ამ სიტუაციას. იმიტომ რომ ნახეთ, აქ ამოვიდა. აქ ამოვიდა ტუზის კვერთხები. ეს არის უზარმაზარი ენერგია და ეს ენერგია მიდის ბედნიერებისკენ, დაოჯახებისკენ, ქორწილისკენ, ჯვრისწერისკენ უფრო სწორად. რამდენად პერსპექტივა არის, აი აქ ახალი, ესე იგი, ნახეთ რა ხდება. პირველი ხო იყო მეორე ვარიანტში, პირადი ურთიერთობა. თქვენი პირადი ურთიერთობა არ გამოჩნდა კარგად, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცა ჩანს, ძალიან მალე ჩანს ახალი ურთიერთობა. ახალი ურთიერთობა, ეს რაღაც დანაკარგი ჩანს. აქ არის 6-იანის, 7-იანის კვერთხები. 7-იანის კვერთხები, ეს არის ჩხუბი და სადაც შეიძლება მორიგება, თუ თქვენი ნებაც იქნება. აი მორიგება ალბათ სავარაუდოდ ამ ქალბატონთან. იმიტომ რომ ეს არის მორიგების არკანი, უაზრო კამათი, უაზრო კონფლიქტი. აი ესეთი, ეს რო იყო უაზროდ ენერგიის ხარჯვა, გესმით? ხო, აი ნახეთ, აქაც ამოვიდა ცხრიანი კვერთხები. აქ იყო, ეს იყო 7-იანის კვერთხები, ეს არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები მოიაზრება აქ ასეთ სიტუაციად, რომ რაღაცა საქმის წინაშე აღმოჩნდებით, რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდებით თქვენ, რომ თქვენ უნდა საკმარისია ერთი ნაბიჯი გადადგათ და თქვენ უკვე აი ძალიან წარმატებული იქნებით. მაგრამ სანამ ნაბიჯს გადადგათ, აი ეს ვერ გადაგიწყვეტიათ, ნაბიჯი გადადგათ თუ არა. ამ არკანის მიხედვით თქვენ კარნახობთ ლენორმანი, რომ ძალიან თამამად შეგიძლიათ გადადგათ ნაბიჯი. ნუ გეშინიათ, სამყარო მუშაობს სათქვენოდ. მეორე ვარიანტი ეს. ნახოთ კიდევ. არა, ეს უნდა მომეღო. აი ეს, აი ნახეთ. ეს კი არა, აი ეს. ეს ამოყვა უბრალოდ. აი თქვენ როგორ გაძლიერებული ჩანხართ ნახეთ. 10-იანის კვერთხები. აქ ამოვიდა. ფინანსებში და კარიერაში, სამსახურში ამოვიდა ასეთი სიტუაცია. თქვენ რაღაც უნდობლად გახართ რაღაცა საქმის წინაშე. ამ დროს გაბედეთ რა, გთხოვთ რომ გაბედოთ, იმიტომ რომ ვინც არ სვავს შამპანურს, ის ვერც იგებს, ხო? აი როგორი ნათქვამია ეს რაღაცა ესეთი. ხო, და აი აქ ეს არის 10-იანის კვერთხები. რაღაც ძალისხმევა იქნება საჭირო საბოლოო გამარჯვებისთვის. მაგრამ თქვენ ნუგეშინია, თქვენ უნდა გაბედოთ, გადალახოთ, გადადგათ ნაბიჯი და ძალისხმევა გამოიჩინეთ და თქვენია გამარჯვება. გესმით? თქვენია გამარჯვება. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი და შეინახოთ როგორც პროგრამა თქვენთვის. მეორე ვარიანტისთვის, კარიერასთან დაკავშირებით. რაღაცა საქმეს ვერ ბედავთ, რაღაცა საქმის დაწყებას ვერ ბედავთ, მაგრამ უნდა გაბედოთ, იმიტომ რომ ამ საქმეს მოაქვს თქვენთვის წარმატება. შემდეგ მეორე ვარიანტი. ჯანმრთელობა მეორე ვარიანტისთვის. ჯანმრთელობა მეორე ვარიანტისთვის, აბა ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. ეს არის რაღაც ჯანმრთელობის ორგანიზმის გასუფთავების პროცედურები, კარგი იქნებოდა თქვენთვის. დეტოქსი. წვენები, ხილის და ბოსტნეულის, დალიეთ.
აი ამოვიდა, გაბედეთ, გაბედეთ, აი აქ, აი ესეც გაუბედავობის არგანია, წაღანაც ამოვიდა. ეს არის გაუბედავობის არგანი. უნდა გაბედოთ, თქვენ შეიძლება წონის კორექციის პრობლემა გაქვთ. რაც თქვენი გასაკეთებელი, იმას სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს, შემოკარგოთ თქვენი თავი, გაბარიათ თქვენ, თქვენ ხელთ არის. ამიტომ თქვენ თავზე თქვენ თვითონ უნდა იზრუნოთ. დეტოქს პროგრამა ჩაიტარეთ. და ცოტა წონის დაკლებაც მოგიხდებოდათ. აი ნახეთ, მოგიხდებოდათ თან მერე როგორ მოგიხდებოდათ. ჰარმონიზირება ხდება თქვენი ჯანმრთელობის და თქვენ იქნებით თქვენი ჯანმრთელობით კმაყოფილი. მადლობას ეტყვით მერე თქვენს თავს. აი ნახეთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, ვისაც გაქვთ ზედმეტი წონის პრობლემა. და ბოლოს, სამშაბათი დღის ჩანაფიქრება, ვნახოთ, რასაც თქვენ გეგმავთ სამშაბათ დღეს. როგორ ხედავს ლენორმანი ამ ჩანაფიქრს? ვნახოთ აბა და თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში როგორ ხედავთ? აბა ვნახოთ. ეს რა არის? ეს ამოვიდა 4-იანის ისა 8-იანის ხმლები. აჰა, 8-იანის ხმლები. ეხლა ნახეთ რა ხდება ამ სიტუაციაში. თქვენ რასაც გეგმავთ ეხლა სამშაბათს. სამშაბათს შემოკარგო, მე არ ვიცი თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული, ან სხვა გინდათ რომ დააზარალოთ, ან სხვა დაგაზარალებთ თქვენ ამ სიტუაციაში. რაღაც ენერგიების წაგრეჯვა, წამოგრეჯვის სიტუაცია იქნება ეს. ვიღაცის დაზარალება, ვიღაცა გამოვა დამარცხებული, იცით ამ სიტუაციაში. ასე რომ, ფრთხილად იყავით აქ. ფრთხილად გაითვალისწინეთ რაღაც რაღაცეები, როგორც სხვას მოექცევით, ისე მოგექცევიან, შემოკარგო თქვენს. ამიტომ ეს გაითვალისწინეთ. ნახოთ აბა. ო, სამშაბათ დღეს. სამშაბათ დღეს ამფრთხილად იყავით. მეორე არკანი ამოვიდა, აქაც სიტუაცია ცოტა ისეთი გონება, სიტუაცია, რაღაც გადაწყვეტილებების მიღება, ცხრიანის ხმლები, ცხრიანის ხმლები. უსიამოვნება არ მოგიტანოთ თქვენ იმ სიტუაციამ, რასაც გეგმავთ. ძალიან ფრთხილად იყავით, სანამ გადადგავთ ნაბიჯს. ძალიან. ან თუ აუცილებლობა არ არის, საერთოდ ხვალ ნუ გაატარებთ, აი ამ თქვენ რაღაცა გეგმებს, ხო? ამ სიტუაციას ნუ ჩაატარებთ, მოდით ხვალ. ან სხვა დღეს იყოს, რომ აი ასეთი მძიმე შედეგები არ მივიღოთ. ემოციური შედეგები, ემოციური. თითქოს კაციურევია, თითქოს კაციურევია ამ სიტუაციაში, ნახეთ. მონეტების მეფე. Ну, რა ვიცი, თქვენ იცით ახლა რომ გამაფრთხილებელი არკანები ამოვიდა, ორი არკანი და ნახოთ. ღმერთ მაქნას რომ მშვიდობიანად ჩატარდეს სამშაბათი დღე თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აი ესეთი იყო ჩემოკარგებო ლენორმანის პროგნოზი სამშაბათი დღისთვის ორ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიმართ, ამ გაფრთხილებების მიმართ, რა გაფრთხილებებით მოგაწოდა თქვენ ლენორმანმა. თქვენ ამ გაფრთხილებებით ხართ უკვე შეიარაღებული და ეს ნიშნავს, რომ გაძლიერებული ხართ, რა თქმა უნდა, და გაფრთხილებული ხართ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელი, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა თქვენსა და ტარო შორის, თქვენსა და ჩემ შორის, თქვენსა და ტაროს არხს შორის. ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის მითითებული ის აპლიკაციები, სადაც მოხდება. ვიდეოს არის საშუალებით ჩვენი გასაუბრება. აგრეთვე ჩემი ტელეფონის ნომერიც, რომლის საშუალებითაც მოხდება ჩვენი გასაუბრება. პერსონალური გაშლა არის, პერსონალურად ტაროს გაშლა არის ფასიანი და ამასედაც გაგესაუბრებით პირადად. თუ მოისურვებთ, რა თქმა უნდა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ სამშაბათი დღის პროგნოზზე. ეს პროგნოზები ეხებოდა პირად ურთიერთობას, კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს, ჯანმრთელობას და სამშაბათი დღის ჩანაფიქრს, სიტუაციას, რასაც თქვენ გეგმავთ სამშაბათი დღისთვის.
მინდა გესურვოთ შემოკარგებო ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებული და სიკეთის მომტანი ყოფილიყო სამშაბათი დღე. აი ასეთნაირად დავამშვიდობოთ ერთმანეთს მომავალ შეხვედრამდე.